Kartuli Huinis Kidaverti Agiereba Moldovashi Qolotsliur Saertishorizo Gamopenaze 5 Kartuli Kompaniis Mier Tsardgenel Huinosa da Konyaks Vertskhlisa da Okros Medlebi Mianiches. Gamarjobul Kompaniebs Childoebit Dghesoplis Meorneobis Saministroshi Gadastes. Nakhet chveni reportashi. Целс, Гвинеса და სპირტიანი სასმელების საერთაშორისო კონკურსი მეოთხე დუმას პინძლა. მაშინ მონაწილეობა 18 ქვეყანასთან ერთად საქართველოსაც მიიღო. გამოფენაზე 283 სახეობის ალკოჰოლური სასმელი იყო წარმოდგენილი. ქართულმა ღვინომ და კონიაკმა კი 3 ოქრო და 5 ვერცხლის медаლი მოიპოვა. მათ შორის მოხდა კომპანია სარაჯიშვილის სპირტიანი სასმელები, რომლებმაც 2 ოქროს медаლი დაიმსახურეს. Поле призе, ну, ран мохароლევად, რადგანაც ადასტურებს ჩვენი კომპანიის ხარის. მეთქმედა, როცა ოქროს медаლებს იღებს კომპანია. Да, ეს ავტომატურად ეხმარება ჩვენი კომპანიის სახელის, ასე თქვა, გაპიარებასაც რა და ექსპორტზე უკვე უფრო ესე თამამად შეიძლება გატანა. Წელს მოლდოვიდან გამარჯვებული დაბრუნდა კიდევ ერთი ქართული ბრენდი, ბაგრატიონი 1882. კომპანიის მიერ წარმოებულმა 3 სახეობის სქრიალა ღვინომ ჟიურის მოწონება და 3 ვერცხლის медаლი დაიმსახურა. ჩვენ ვხმარობთ მხოლოდ და მხოლოდ ქართული ყურძნის ჯიშებს. ეს არის ძირითადად ჩინური, ციცკა და გორული მწვანე. შესაბამისად, საერთაშორისო კონკურსებზე აქცენტ ყურადღებას იმას, რამდენად განსხვავებულია ეს ღვინოები და სწორედ აი ჩვენი ყურძნის ჯიშები განაპირობებს სწორედ განსხვავებულობას, უფრო რაღაც ხილის ტონების სიჭარბეს, სიხალასეს და შესაბამისად ალბათ ამის შედეგია ის, რომ ეს ღვინოები ჯილდოვდება. გამარჯვებული ბრენდების წარმომადგენლებს სიგელები და მედლები დღეს სოფლის მეურნეობის სამინისტროში გადასცეს. დღესვე სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ 2012 წლის ღვინის ექსპორტის მონაცემები შეაჯამა. იაჯანაშიას განცხადებით, საქართველოდან გასულ წელს ერთ კვარტალში 19 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა. წელს სავარაუდოდ ეს რიცხვი 21 მილიონამდე გაიზარდება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და საინტერესო მე მგონი ჩვენთვის, რომ კონიაკში გაიზარდა ჩვენი ექსპორტი 71%-ით შაშანდელთან მიმართებაში და ქვეყნებში, რომლებსაც ჩვენ შევქონდ, ანუ სტრატეგიული ქვეყნები, როგორც არის პოლონეთი, ლატვია, ესტონეთი, ჩინეთი, საკმაოდ გაზრდილი არის ჩვენი ღვინის და ბრენდის ექსპორტი. Молдовის საერთაშორისო კონკურსის შემდეგ ქართული სხვადასხვა სახეობის ღვინო საკუთარი უნიკალურობისა და ხარისხის დასადასტურებლად ჩეხეთის, ლონდონისა და ჩინეთის გამოფენებზეც გამგზავრება.